დღეს საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის დაბადების დღეა. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს გმირულად დაღუპულ ქართველ სამხედროს დღეს 39 წელი შეუსრულდებოდა. ანწუხელიძე 2008 წლის 9 აგვისტოს ერთ-ერთი შეტაკების შემდეგ მოწინააღმდეგეს ტყვედ ჩაუვარდა. ოკუპანტები მისგან ქართული დროშის გათელვას ითხოვდნენ, თუმცა ანწუხელიძემ საკუთარი ქვეყნის სიმბოლოს შეურაცხყოფა არ მიაყენა, რის შემდეგაც ცხინვალის მეხუთე სკოლასთან ძმათა სასაფლაოზე წამებით მოკლეს. ახალგაზრდა სამხედრო ნოემბრამდე უგზო-უკვლოდ დაკარგულად ითვლებოდა, თუმცა ცხინვალიდან 10 ქართველის ხედარის გადმოსვენების შემდეგ გენეტიკური ექსპერტიზით დადგინდა, რომ ერთ-ერთი მათგანი გიორგი ანწუხელიძე იყო.